Manisisa da Agarak Tashiris, Didi Britanetisa da Irlandiis Mtavar Episkopos Sakartvelos Sapatriarkhoshi Ibareben. 26 septembrit datarigebul tserilshi vkitkhulobt, rom Meupe Zenos Sapatriarkhoshi missave samrevloshi ganvitarebuli movlenebis gamoskhoven pasukhebs. Ilia Meoris khelmotseril tserilshi aghnishnulia, rom Sapatriarkhos surs upro meti gaigos sasuliero piris mkhridan. Sakme ekheba mgvdelmtavris gadaqvetilebas, romlis mikhedvitats man randomime sasuliero piris mgvdelmsakhurebis upleba sheuchera. Meupe Zenoni mashin amtkitsebda, rom სასულიერო პირებმა არაერთი სადისციპლინო და ეკლესიური შეცდომა დაუშვეს ასევე. გეგმავდნენ მის წინააღმდეგ დემარშსაც. Კიდევ ერთი საკითხი, რომელზეც ეპარქიაში უთანხმოებაა შექმნილი, საკვირაო სკოლას უკავშირდება. მეუფე ზენონის თქმით, ეკლესიაში საკვირაო სკოლა მისი ბრძანების გარეშე იმართებოდა, ეკლესიაში კი ამის რესურსი არ იყო და არც შესაბერისი სივრცე. რადგან დიდ ბრიტანეთს თავისი წესები და კანონები აქვს, რომელიც საგანმანათლებლო ორგანიზაციების მოქმედებას არეგულირებს. ამ პოზიციის გამო მას ღიად დაუპირისპირდნენ და საკვირაო სკოლის აღდგენას თხოვენ. გიორგი კიკაბიძე განაგრძობს თემას პირდაპირ. Მეუფე ზენონს პროკურატურამ სუსის კრეფსების სახმეში დაზარალებული სტატუსი მიანიჭა, თუმცა როგორც ცნობილია, სასულიერო პირი საგამოძიებო უწყებასთან თანამშრომლობას არ აპირებს და ამბობს, რომ უნდა დაისაჯონ ის პირები, ვინც მოქალაქეებს, მათ შორის სასულიერო პირებს, ფარულად აყურადებდა და ის უსმენდა. ის წმინდა სინოდში ერთადერთი მღვდელმთავარია, რომელმაც ღიად ილაპარაკა ამ დანაშაულებრივ საქმეზე და სქემაში ჩართული პირების პასუხისგებაში მიცემაც მოითხოვა. საუბარი იყო იმაზეც, რომ მოსმენების სკანდალის გამო სასულიერო პირი დიდ ბრიტანეთში თავშესაფარსაც ითხოვდა. მეუფე ზენონსა და საპატრიარქოს შორის, რომ დიდი ხანია დაპირისპირება არსებობს, ეს უკვე ნათელია. რამდენიმე თვის წინ ცნობილი გახდა, რომ საქართველოს საპატრიარქომ საგარეო საქმეთა სამინისტროს ჩარევით მეუფე ზენონს აუკრძალა მსოფლიო პატრიარქის მიერ ჩატარებულ ღვთისმსახურებაზე ყოფნა. ამის დამადასტურებელი წერილიც გამოქვეყნდა მაშინ, რომელსაც ხელს ილია მეორე აწერდა. თუმცა ამ ინფორმაციას მოგვიანებით საპატრიარქომ სრული სიცრუე და აბსურდი უწოდა. მეუფე ზენონი დიდი ხანია საქართველოში არ ჩამოსულა, საინტერესოა რა აქვს მას ახლა სათქმელი პატრიარქისთვის და პირიქით. ფორმულა დეტალების გასარკვევა წმინდა სინოდის წევრს და პროტოპრესვიტერს ესაუბრა. Man რამდენიმე გული ერთ ორ სასულიერო პირს აუკრძალა მსახურება. Და საერთოდ ეპისკოპოსს აქვს ამის უფლება, რომ სასულიერო პირს მსახურება აუკრძალოს. მაგრამ ამასთან დაკავშირებით მრევლმა მოგმართა საპატრიარქოს მომართა თხოვნით, რომელს იგი გავირკვე სიტუაციაში და მოუსმინოთ, ეს სასულიერო პირი ჩამოსულია, რომ მოუსმინოთ და ჩვენ ესე იგი ამის შესახებ მიმიშევდეთ და გადავწყვიტეთ, რომ სამხრივი რო არ იყოს ის, რომ ვთხოვოთ, რომ მეუფე ზენონი ჩაუნდა დიდი ხანი ავგინახავს საერთოდ ამ ყოფილა საქართველოს ჩამოსული. ხოდა ამ კრებსებზე ვერაფერს ვერ დასკვით საერთოდ, მე მომხრე ვარ იმისი, რომ კრებსების მიხედვით არ მიმიშველოთ არაფერს საერთოდ, არასწორია ის. იმიტომ რომ სიმართლის ადარი და თქვენის ადარი არავინ არ იცის, ჩვენ ცხოვრობთ პატრიარქს, მღვდელმთავრებმა. შევიკრიბეთ ამას წინაპრებთავრები, იმიშელეთ და ჩვენ ცხოვრობთ პატრიარქს, რომ მოიწვიოს მეუფე ზენონი, რომ გავისაუბროს. პატრიარქობის კანდიდატი არის აბსოლუტურად ყველა ეპისკოპოსი, ვინც არის წმინდა სინოდში. თუ ესე იგი რადგან ეს საკითხი, რომ ახალი პატრიარქს არჩევა მოგვიწევს, ყველას აქვს ამის ისა. მეუფე ზენონი რამენაირად ამ ხრივ განსაკუთრებულია გამორჩეული, არამგონი არ იყოს. ყველას თავისი მიზეზი აქვს, ყველას თავისი ვაწლი აქვს. განსარკვევია რაღაცა გარკვეული სირთულები წარმოიშვა და ამასთან დაკავშირებით, რომ საპატრიარქოში მნიშვნელოვანია, რომ ეს ინფორმაცია უშუალოდ მღვდელმთავრისგან ჰქონდეს. რაც მითხრეს, რომ კრებსებში იყო ამის შესახებ, მე ამიტომ ამბობ, რომ ამას გამოჩ შეიძლება, იმიტომ რომ ეს აბსოლუტურად დიდი შეცდომა იყო, არასწორი ინფორმაცია იყო, საერთოდ აღწერილი იყო სისწორეს და ამის გამო ძალიან ეჭვება აქვს, რომ იქ რაიმე მართალი იყოს. შეიძლება ზოგიერთ შემთხვევაში არ ვიცი და მიახლებული იყოს სიმართლეს, მაგრამ ჩემ პირადად ჩემთან დაკავშირებით მთლიანად არასწორი ინფორმაცია იყო, რომ რა თქმა უნდა მივხვდი, რომ ეს ვიღაც შეიძლება ამას შეგნებულად ამახინჯებდა და ძალიან რთულია ამაზე საუბარი. ამას შეიძლება გამოძიება, ობიექტური გამჭვირვალე გამოძიება და სამართლიანი დამოკიდებულება. აქვე გეტყვით, რომ მეუფე ზენონი ერთ-ერთია იმ მღვდელმთავრებს შორის, ვისაც ახლო კავშირები აქვს მსოფლიო პატრიარქთან. გარდა ამისა, მეუფე ზენონი ერთადერთია ქართველ სასულიერო პირებს შორის, რომელიც კიევისა და სრულიად უკრაინის მიტროპოლიტ ეპიფანეს შეხვდა. ეს მაშინ, როდესაც საქართველოს საპატრიარქოს ტომოსის კითხვა ჯერაც კი არ დაუსრულებია. გარდა ამისა, ის ღიად ამბობდა, რომ მეუფე შიო კანონიკური სამართლის დარღვევით დაინიშნა პატრიარქის მოსაღდრედ. მეუფე ზენონსა და საპატრიარქოს შორის რომ წავედა პირისპირება, ამის შესახებ თეოლოგების ნაწილი ღიად საუბრობს.
Eu am prăbăl de bătăm. Cam unul dintre cei efecte timacului zicoi este tăuși să fie să se facă modhovnis puncti, magram. Am însimit mai cu acest de absurdul de prăbăl de bătăm, care este în magalită, tisom meu pe care am gândit de bota să folosi short a bit. An asta de aici virom, ma tac terciro meu pe de cer bulvar sirie bavsta așeșem de. Magram, mis prăbăl de bătăm, romlis gamu, să patriarco. Asta de barebs, meu pe zeno, sa catolici, are o lada absurduli, ara humanuri, da, ara cristianuri. Eu prom gonero, este de politicuri, asta de șuri zi, bistvis, gamu keneba, e mnaga și gam conflicte bis, are de gamu nu-ți codro, meu pe și eu, masca nihila, de sapta concurentat, mă gândesc să ne bat meu pe zeno, ni sa cum au popular obit sarge blus, mulțumim să zic atât de bășii, acus media asta nu ți-a topit cam mult de leba, acus samarțe privase, documente pe mușa au pis cam mult de leba, ipo sa parlamentul divani, e dihnis cam mult de bășii, an, ufustura de special, pe care am adgenit parlamentul și s-a bat ipo supedea, mă cred că pe vreme mecanismi acus, ipo sa halgaze, toate concurentul unariani, candidatii, მომავალი პატრიარქის საკითხთან მიმართებაში და არის გამოიწვიო მე ვფიშიო გამოიგენებს ამ შანსს და აი რაღაც აბსურდული ბრალდებების საფუძველზე მას დასჯიან. სხვა მხრივ არ მესმის რატომ დაისაჯო სასულიერო პირი რომელიც ილაშქრებს უსამართლობის წინააღმდეგ. აი არანაირად არ მესმის. ჩვენ დილიდან უცდილოთ მეუფე ზენონთან დაკავშირებას, თუმცა მღვდელმთავარი ამ დრომდე კონტაქტზე არ გამოდის.